ახლა მთავარ თემებზე ჩვენ სტუმრებთან გავაგრძელებთ საუბარს. პირველი სტუმარი შემოგვიერთდება ეთერში უჩანანუაშვილი, დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტის დირექტორი, ყოფილი სახალხო დამცველი. მოგესალმებით ბატონო უჩა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. თავდაპირველად მინდა დავიწყოთ ირაკლი კობახიძის დღევანდელი განცხადებით. იმ ცნობილი განცხადების შემდეგ, როდესაც მან ასე ბრიფინგით გვაუწყა, რომ თურმე ქართული ოცნება წყვეტს ევროკავშირთან გაერთიანების პროცესს აჩერებს, ძალიან ცუდი განცდები გააჩინა ახლა ამ საგანგებოდ დაგეგმილმა ბრიფინგმა. იმ ხარისხის განცხადება ეს ალბათ უარყოფით კონტექსტშიც კი არ იყო. მაგრამ თქვენი აზრით რას უკავშირდებოდა ახლა დანიის გაკიცხვა დემოკრატიული პრინციპების დარღვევის გამო და ევროკავშირის გაკიცხვა კიდევ ამაზე არასათანადო რეაგირების გამო? სტრას იმ ფონზე, როდესაც კობახიძე არასოდეს ამბობს იმ დარღვევებზე, რომელიც ხდება რუსეთში, ხდება იმ ქვეყნებში, რომელთანაც ბოლო წლებში საქართველო უფრო აქტიურად თანამშრომლობს და საუბრობს ევროკავშირში მიმდინარე დარღვევებზე. თუმცა ეს ძალიან ნათლად მეტყველებს, ხო სინამდვილეში რა არის ამის მიზანი, ის ჩვეულებრივ აგრძელებს და სწორედ ეს არ არის მხოლოდ ჩვენ რომ ამბობთ რუსული რეჟიმი, რომ ამბობთ რომ არის რუსული კანონები ქვეყანაში შემოგებული, ხომ ეს არის სწორედ გამოხატულება, ხომ? ერთ-ერთში ჯდება კრემლის რიტორიკასთან, სწორედ მისი განცხადებები, სწორედ კრემლი ავრცელებდა